ოზურგეთის მერმა დღეს საკრებულოსთან ერთად გაწეული ერთწლიანი მუშაობის შესახებ ანგარიში მოქალაქეებსაც ჩააბარა. ანგარიშის ვერბალური ნაწილის დაწყებამდე გავიდა ვიდეორგოლი, რომელიც მუნიციპალიტეტში განხორციელებულ სხვადასხვა ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს ასახავდა. ანგარიში მოხდა ინოვაციური პროექტები, რომელიც ოზურგეთში განხორციელდა, ასევე სოციალური დახმარებები, რომლებიც ასეულობით მოქალაქეს გაეწია. დღევანდელი დღე არის ხეთქვეროგებულებთ ოზურგეთში, ვისაც პასუხისმგებლობა დღეს წინახაზი ხალხის წინაშე, საზოგადოების წინაშე, იმ ხალხში საუბრები და რა თქმა უნდა იმ ფორმას, რა ფორმატში ვფოთვებით, ეს ჩემთვის ამ მოწვევაში მესამე ანგარიშია და რა თქმა უნდა ძალიან გვაქვს საანგარიშო პერიოდები. ოზურგეთის მერის ანგარიშის მოსმენა ფოლკლორის ცენტრში გაიმართა.